რა ხდება ერთი სოფელ ქვეყანაზე? დავარკვიოთ. დაუწყია თუ გადილა ადრია დომინოს თამაში. რა კი ნავთობს კაი ქვები ყავს ხელში. მალადეც. მიდი ბიჭო, დადო ჩარისე მიადევი, სე იქ ეხლა დაიწერე 15. საიდან დადო შეხე? ფუი დაგადევი გრანიტი გულზე. რა იქ, გამჩე გითხრა. ზევით რა ხდება ციალასთან? ოჰო, ციალა სახლშია. აა, ჩაცმულიც არ არის მთლად. ქალო! რა? ტირცახოცი მომიტანე, ერთი წყალი უნდა გადავივლო. აგერ კორპუსში საქმე მაქვს. ეს ვინ? თვითონ შალვა ჩამოსულა მივლინები. აღარ გინდა არა ტირცახოცი აღარ მინდა მანამ დამანებით. და ეს ვინ? თვითონ რა ქალია ბიჭო? რა თეძო? რა ფეხი? რა ტანი? რა მკერდი? შენ გენაცვალე რა? რა ტაფა? რა აი ეს ტაფა იქნება, რომ წამოვა ეხა მაგ გასიებულ თაში. რა გინდა, ქალა, რა მაგ ადამიანი ჩემო ვის უყურებ ჩემო სახლში რა რაღაცი ცაცარე იგი რაღაცა საუზმე გამზადე რაღაცები დამიწყო აქ ახლა ის ჭკუისავლება უყურე და ის. ვაიმე დედა, ვაიმე დედა, მომკლა ამ ქუდების გაფენვამ ხო მომკლა კაცო. რა უბედურება ეს? დედა არ შემიძლია. მოვკვდი და გავწყდი. ვით ვერ გაფარდი. ნელა გაფინო, რა ქუდი, ქალო, ნელა გაფინე, არ ჩამიგდო იმაში, ნაგვის ურნაში. თორე მოხვდები პოლიტიკურ სანაგვეზე შენც იმ მთავრობასავით. დედა შენ როდის უნდა გაჩერდე კაცო, როდის უნდა დამანებო საერთოდ თავი? ნუ რა, შენ როდის გაჩერდები თორე? ბიჭო, ის გაიგე ნუგზარის მანქანა რო გაუტეხეს? ჰა? ნუგზარი? ნუგზარი ოპელი რო ყავს. ოპელი? აი სარკე რო მოუტეხეს. სარკე? მე დებილი ხარ შენ რა. მე? დამანებე თავი კაცო. რა გინდა, ქალო, დამანებე თავი ახლა ახლა მოდარევინა კაცო. ბიჭო, რა ხდება? რა ამბავია? კაცო, რომელი ხარ? ყოველ დღე რო დაბრიგინებ ამ სახურავზე? ძია ვიტალ, მე ვარ მედანინი, ანტენას ვასწორებთ. მე რა შვილო, რა ამ სახურავზე ასწორებთ მაგ ანტენას? წადი და სხვაგან გაასწორეთ, ან სასტუმროში გაასწორეთ ანტენა. საუნაში წადი, ფული თუ არა გაქვს ნანგრევებში გადამიეგე. ვინ არის კაცო ეს? კარგი ძია ვიტალ, კარგით ხო, წამოდი გოგო. არ შეგვიკლეს კაცო ხელში? რატო არ გაიღვიძე? ო! გამარჯობათ ბატონო როსტომ. ო. გამარჯობა. პოტენციუროდ ჩინოვნიკო, მეზობლად ჩამოსახლებულო. როგორ გიკითხოთ? თქვენ როგორ ბრძანდებით? როგორ ახართ? როგორც კითხულობთ? რა ხდებოდა გუშინ კაცო, რა ღრიანცელი იყო ჩვენსას? ქვემოთ კაცო ჯემალი მიყიდა ახალი ტელევიზორი. ის რა ქვია, პლაზმური ტელევიზორი იყიდა ახალი და აღნიშნეს რაღაცა და ცოტა ხო, რატო არ აღნიშნავ და რატო არ იყიდი და ანდა ტელევიზორს საშუალება მაგათა აქვს გენაცვალე. საშუალებაც შეძლებაც და ყველაფერი ჩვენ ვიკითხოთ თორე რატო არ იგიყიდა? არ უკეიფიათ ისე მერე კაცო ის თამარა შემოვიდა სახლი გაუყიდია კაცო სახლი. თამარამ? ხო, სახლი გაყიდა და რატო არ გაყიდი და ვალებში გიხრჩობა და კრედიტორები მაგას დაძნევენ და რატო არ გაყიდი და ჩვენ ვიკითხოთ საწოდავმა ხალხმა თორე. რა ხდება ქალო, რა ამბავია, რა იყო, რა ბიჭო, რა ხდებოდა ბავშვს ფეხსაცმელზე ძირი აძვრა და ვუჭედებ რა მაცადე. ბავშვი რატო ტირის მერე? არ იხდის ფეხსაცმელს და. მოდი მოვეხარე შენ. კაცო, ცოცხალ ბავშვს აჭედებ ტანზე ტუფლებს როგორც შეიძლება კაცო, ვინ ხარ შენ? აი ჯანდაბა და ქალბატონო ნინი! ქალბატონო ნინი! ბატონო! ჩულქი გაგხევიათ აქედან ჩანს და ფრთხილად იყავით, სავსეა ღაჯაღებით ქვეყანა. თქვენ ნორმალური ხართ კაცო, მე რომ მომჩერები ხარ, თქვენ ცოლს შეხედეთ და იმას უყურეთ. კაცო, ხახვები ჩამოვარდა და მაგას ვიძახი თორე, რაც ჩემ მინდა თქვენ იყურება. წესიერად იყავი შენ მან. წესიერება თქვენთან არის მოსაგონი თორე, ჩვენთან გაიხანია მოგონილია. ისა, როსტომ ბატონო, მერე ერთი ჩვენ გადავიდეთ ქვევით რა იქ. რა ხდება რა? წინ მეხუთე კორპუსში გადავიდეთ. იმის ბაბუა დაიღუპა კაცო. ხო. ზაზას ბაბუა. ზაზას ბაბუა გარდაიცვალა უკვე? კი. ო, ესე იგი უშველა თავს, ხო? ხო, რა ვიცი. დააწვა, ხო, სამოთხისკენ, ხოშიანად ჩვენ ვიკითხოთ რა ჭიროება ხალხს მაქვს თორე. თვითონ რა ენაღლება, გააშალა ფეხები და იხადე ახლა მაგის ვალე ფულები და ისინი. სქელეხში ვინ ამძავს და ყველა თავის საქმეზე ფიქრობს, ყველა თავის საქმეზე. არ მივიდა და ჩვენი არ იყოს. ეგ მეორე ხელში გადაანაწილე, თორე მიაყოლებ, მე მგონი თითებს შენ. მეორე ხელში მაქვს ადგილი. აა, მეორე ხელში დაგებებული გაქვს. რა დრო არ გექნება დაგებებული გენაცვალე. დროზე განო გამზადე რამე წადილი რაც მაქვს ამდილი და მინაყარ კაცო რა. შეგვჭამეთ და წაიღეთ და. ვაი ვაი, რატო სტალინი არ ადგება? უცებ. აბა, სხვა ჟურნალ-გაზეთებს კითხულობ, რა ხდება? რა მაინტერესებს ახლა ამათთან შეკრულები თუ იმათთან შეკრულები და პოტენციურად ამბავი და მოსუქებულები თქვენ ბრძანდებით ამ იმაში ის რო გადაიტანესო ვითომ პარლამენტის ამბავში რა მაფია მანდ ეხლა ეს ქუთაისში როა რა ხდება ვითომ? ხო, გადაიტანეს კაცო ქუთაისში პარლამენტი და დარჩება ალბათ იქ. სპეციალური ამბავია ხო მან? კი, ქუთაისში გადაიტანეს და იქნება ქუთაისში. მანდ ახლა რა მაფია შენ უყურე ახლა ვიტალი? თლაჭკვიანი არა ხარ, მაგრამ მიხვდები უყურე. მანდ რიონზე გაუშვებენ მელე ალბათ პარლამენტს. რიონიდან მანდ წავა მერე ფოთის პორტამდე მიიტანენ და ფოთის პორტიზე მოკლედ დადებენ გემზე, ჩემო ბატონო, შეხდებიან შიგნით და უღარე მერე წავიდა დააწვებიან თავის ბიუჯეტიანად ჩემო კარგო საზღვარგარეთ. ხო და ეგ არის, ეგ მაფია. უღარე მერე კაკალი. ხო, სადღა კაკალი, კაკალიც მაგათმა წაიღეს და თხილიც. უღარე. ეგ კაცო რაც დავეძნე პარლამენტს ჩემი გაჭირვება მაქვს. ბებია შენი როგორ არის ისე რაღაცა ცუდად იყო სასწრაფო ნახე. ვერ არის ეზოში და. რაც კარგად ვერ არის საერთოდ აღარ ესმის კურსი არაფერი. კურსი აღარ ესმის არაფერი. აა უშ აიღო გაზრდილი პენსია და წაუღურვა უკვე? თუ როგორ არის თქვენი ამბავი? აი აი ყველა თავის თავზე ფიქრობს. ვინ არის დამანებე კაცო დამანებე. ვინ არის შენი პატრონი თორე? ისა ჰალო როსტომ ბატონო, ერთი საათი ნახე რომელია? საათი რომელი იქნება? თქვენი დროა. თქვენი დროა ახლა, თქვენი ბოგინის და თქვენი გულაობის დროა გაზრდულ-უქებულების. რა გინდა, კაცო, რას გადამეკიდი ამდენი და ყოველ დღე რატომ იშლი ნერვებს, კაცო, დამანებ, რა ჩემი დროა, რითი შეგაწუხე ბატონო, რა რას გადამეკიდე, კაცო? მეტი რითი უნდა შეგვაწუხო, ჩასახლებული ხარ, გენაცვალე აქ გვაზი ხარ თავზე და რა გინდა, კაცო? და მე ვხდები და მეტი რითი უნდა შეგვაწუხო? რა გინდა, რა შევჭამე შენი კაცო, დამანებე თავი, ვინ ხარ, კაცო, შენ? ყოველ დღე ერთი და იგივე 10 წელი აქ ვარ და ყოველ დღე ერთი და იგივე რას გითმენ ამდენი ხანია ხო ბოლო ბოლო კაცო რას მithე კარგი კაცო კაცო ერთი. რა გინდა კაცო შენ ვის რაც ეუბნები ნაგვის ფული ვერ დაგადებინე 5 წელია. რა ნაგვის ფული ვერ დაბადებინე? ნაგვის ფული ვერ დაგადებინე. რა ნაგვის ფული ვერ დამადებინე? თუ ხარ შენ საერთოდ აზრზე. რა ნაგავი შენ თვითონ ხარ და მე შენი ფული დავდო? თუ როგორ არის შენი ამბავი? ვინაა? ბიჭო, ნაგავი. ვინ არის და ვისაც უყურებ? ნაგავი, ვის ეუბნები? მაგას მე რო გაკეთებული მაქვს, გაქვს საქმე. ეზო რო გავანათებაში ხო იყავი? კარგი, კარგი კაცო, ეზო, სული რო ჩაგვიბნელე, მაგას რას ვეშვები? სული. ეზო გამინათა. გადი, მე თავი დამანებე, კაცო, გადი, ვინ ახარ შენ? დამანებული არა მაქვს, კაცო, თქვენ ადგილი კი ვიცი სადაც არის, მაგრამ ერვების ერთი ჩამოსულიო, მე რომ მეუბნები და თავზე გვაზიხარო. კაი, გასაგებია, ჩამოსულები გვაზიხარ თავზე ზუსტად მაგაზე. რა გინდა მერე რითი შეგაწუხე, ჩამოსული ვარ, ზო მე, კაი, ჩამოსული ვარ, მე თერჯოლი და შენ საიდან ხარ? საიდან ვარ, არ იცი? საიდან? საიდან და ეროვნული მოძრაობიდან, საიდან? ეს მტერი არის, კაცო, არ გადაგვაყოლა ამის ეროვნულ მოძრაობას, არ წაიღო ტვინი? ა? შენ როდის წაგიღებენ ნახედან, შენ თორე ეროვნული მოძრაობის რა გესმის, შენ მართლა ტუპაკო შენ? მაიმუნი ეს. ვინ არის, კაცო, ეს? ვინ არის ეს, ა? ვინ არის ეს უტვინი, კაცო? მე კი არა, შენ ვინ იქნები ცოტა ხანში? შენ ნახედან რო გნახავ? ოთხ ფეხზე. გაქცეულს. ბიჭო. ჯიჯოღია რა და. შემაშველე ქალო, სიტყვა თორე გაცივდა კაბათი, შენ რაღამ დაგაოსა კიდე. ძალიან დამანებე შავი. ეს ფანჯარა რა გახდა კიდე, ქალო, რო ვერ დავხურე, ერთი მოიტანე, ბოლს გაიგა რაღაცა. გავაკეთო მაინც, კაცო. ფუი. რა ბოლდ გაიგავთ ხომ ადამიანო? ელმავალშენებელი ქარხანა შენ დაშალე 93 წელს და მე მთხოვ ბატონო? აა ბოლდ გაიგავს. ვის ეუბნები, ქალო, მაგას თუ ხარ ნორმალურ ჭკუაზე? ძალიან კარგად იცი, ვისაც ვეუბნები, შენ გეუბნები ბატონო ჩემო. ჰუმანიტარული დახმარება რო წაართვი მეზობლებს და პადვალი რო გაავსე ბრინჯით და ზეთით. შენ არ იღავი ქალო? მეზობელები რო დატოვე, ისა რა ქვია, ფშიერი? რა ბრინჯი მოპარე რა? რა ბრინჯიც მოპარე, მოვა შენი დროც მოვა, შენი დროც მოვა. ყოველ დღე რატო უნდა უსმენდი ამას ყოველ დღე? ვინ არიან კაცო ესენი არ წაიღე ქალო? პულტი სად წაიღე? აქ ტელევიზორი მაინც ჩავთო და აუწიო, იქნებ ამათი ხმარა სად წაიღე პულტი? პულტი კი არა, ანაბრები სად წაიღეთ 93-ში, ხალხს რო წაიღეთ. რა გინდა კაცო, შენ ნორმალური თუ ხარ მე რა რა ანაბარი წავიღე კაცო, არა ვინ რა ანაბარი წაიღე, რა ანაბარი წაიღე. შენ ზუსტად რა გადმოვალ, ახლა გაგილეწავ თაოყმას მაგ თუ მოვედი. ვის ეუბნები შენ მართლა უნდა მოსვა. დასალეთი თაოყმა შახეთა გაქვს შენ. გადმოდი ერთი რა ბიჭი ხარ ნახოთ ერთი. რა ბიჭი კი არა შენ ნორმალურად რა გადმოდი ერთი. გადმოვა იქ. არა შენ არ გადმოხვიდე მე გამოვა. არ გაგიციდე. დამელოდე ერთი მათ. შენ დამელოდე. დამელოდე მათ. არ გაგიციდეს ეს გვერდები არ გაგიციდეს. შენ დამელოდე. გამიშვი ერთი. ამიშვი. დაულეწა დავბანკი მასალე. გამიშვი. გამიშვი, გამიშვი. სად არის ერთი? სად არის? სად ხარ? მანა დამანა. დამენახე, სადა ხარ? სადა ხარ, სად? არ დამელოდე ერთი დამელოდე ერთი დამელოდე მაგარი. დამელოდე, სადა ხარ? სად? სადა ხარ? სად გაიქეცი ერთი? სად? სად? სადა ხარ? მოდი. სადა ხარ? მოდი აქ ერთი კაცო, დამადიღავი, დამადიღავი. თაობას. თაობას, შენ. სადა ხარ? ყიშაზე არ მოდი, როსტომ! ჩავიდეთ ჩვენ მივუსამძიბროთ იმათ სიცხვირია. წამოდი..